ჩატარდა საქნახშირში მინი ფეხბურთის ტურნირი, რომელშიც მონაწილეობდა 8 გუნდი. 107-მდე იღებდა მონაწილეობას, მესამე მეოთხეს და პირველი მეორეს შორის შედგა შეჯიბრი, რომელშიც გამოვლინდნენ გამარჯვებულები, გადაეცათ ფულადი პრიზები, გამოვლინდა საუკეთესო მეკარე, გამოვლინდა საუკეთესო მოთამაშე. პირველ ადგილოსანს გადაეცა საქნახშირის ლოგოთი დამზადებული თასი. ძალიან ნასიამოვნები ვართ ჩვენი იმ დიდი გამარჯვებით და დიდი შეჯიბრით. დიდ მადლობას ვეუბნები საქნახშირის წარმომადგენლებს, იმ უფროსობას, ვინამაც ეს ყველაფერი მოაწოდა. ყოველწლიურად გვამხიარულებენ, ვისაც შეგვიძლია დავრბივართ. წელს მივაღწიეთ პირველ ადგილს. მე რამდენი წელიწადია ვთამაშობ და სულ რაღაც მეორე, მესამე, მაგრამ წელს გაგვიმართლა და მადლობას ვეუბნები ყველას.